დიდინალობა ღამის შოუს მუსიკალურად აფორმებს გუფი ლენდი და მაგდა აიშა ვასაძე. მივესალმოთ მეგობრებო. ამ არაჩვეულებრივ მუსიკოსებს. გადაცემის შემდეგი რუბრიკა გახლავთ ტიერი ანრი ჯოხაძე და სალვადორ დალი ჩიტალაძე. და რუბრიკის სტუმრები არიან ანრი ჯოხაძე და დალი ჩიტალაძე. გთხოვთ. Ara saydan içiyorum, mezet met sakalı Salvador Dalis met. Me ola periyot. Me ola periyot. Şen çorak gezdi yani diğeri yandı. Ara. Ama raz gezdi yani. Zet met sakalı ya kahandri. Sot sür sar mı? Ara. Bu diğeri yani kost diğeri yandı. Şu an yeri pek burteli yok. Evet, her şeyim pek. Pek burteli arı var sana. Ara pek şu acı yararı çemte. Ara, ho, ara. Armi var sana, obra ot, ara pek şu acı yararı. Aha, Salvador Dali ufru aklı. Ay, Dali ratkına onu. Ara, niçin de homer o... Rahat periyodu yorup çıxavrum diye Amerika'şı çemi sahili Dali, eseti... Mütkereş çemi gvari yararı, seseri çemi pirveli sahili mütkereş. Pirveli kuyo, first name. Atko onda. Azı uxsni diyor, iz Dali ara var. Ama meru Amerikalı uyku Dali sufra marti vatu itko diyor, vidire çitaladzes. Nu, ay çitaladzes eko xom enist ekhva moglet. Çitaladzes, tuli gvari ya. Çitaladzes, çoğun kvavs eseti tuli gvari xalxi. Makalatiya, magalitat. Ez gadasarebi ya. Kargi, mevici ro Dalis, rotkuat esek diye modis pulsze gicira uzheli, gicira uzheli. Gicira, da uzheli. Kadar çe, baço eni moda. Ara, kadar çeniliye de kadar çe baki. Kadar çeniliye, ekla. Second handi kadar çen, kartul modas. Ne vatko? Andri, me ora çiğir diyor ama. Rahat mı onda? Magali tat? Getir Andri abi kide. Aa, ara sulakla kans klip istiyor. Ragat tam çirda. Da şevedi ek ak argi va va imasa bit klienti bit var çevdi ragat sevdi. Andri maks nakidi. Sıhhat joris agmovacine nam devili versaçes rahat mı sviteri ha? Sviteri. Da vikide u problem. Da metsuak arga kans. Matul olma. Me ora depsi dalen argi ragat sevdi. Ho masmeri arşem koydri ya versaçe. Rats garda itz. Valla second hand çiz gakram. İşte şey, ben bolu duruz, rağat zan, heltatvan evi mogec ona. Eget imici yak. Ho, rağat, adri arda, eha dadi xaras, herçok degiziz vidze. Moktu, sakhali, bevri gak. Ara, rat gu atsudi, ara çöle bruyo, uralut vikit xer. İçira, mindarun gamu virçe o, helit mayınz gamu marçe. Tavit ver gamu marçe et, kera drobi tavit, şeğe burda. Rogori satılır, heltatvan. İndenet gamurçe uliyarı olmak, heltat bana bir... Rahat o, Andrei. Arkası yazım hakkını. Şüven şen mitaz garçevdi. Abam. Rasat ve bitkuit su adamıya nebze. Yavit. Tips Luisel Çemske. Moda ze gidek itkav, hoş eyle. Kibadan. Brun avso moda o. İyakız brun. Ambo ben, ho, anu xuts elit açıyor, şeyle ba da brun deso, rats adreyi komoda şiyo, anu es simartliya. Es simartliya, hem de net brun avi açıyor ni moda ro, bolo tertmetit elit adiya, bevri arapeliyar da brun avi, erti da igive me orde ba, erti da igive. Anu şuidit listin rovi ide, es kostiumi, es egi magar moda şi var. Zaliyan, zaliyam şurs katse bisi mitoro, tkven tuis upro advili ya moduri çatsma imitoro. Klasikur pijaks moda araks, aris da aris. Aris ule, ba, martla da uşatı verayın verit. Kuisru, ay, amaz nahera banzi ragat satsuya, şansi arari magisi. Aris. Kargi, kargi. Şu an ibret gamboy kurebi tam pijaks. Didi madluba, didi madluba. Ay, ne tu şemiliya dizayneri gavukta? Adam ya, sertut şemukmedi. Çek var o şedzeli, imis meri, kuala pez çayi den şemtkovut. Nitsi okur gul şematki urabdi, rövesar gavarnili, o. Namdülak. Magaz verdavi girip sekvepsi magam simgherashin simgherashi tore sekvepsi ertsuli mkonda rodis movishorebdi. Indro qvelaze zlieri konkurenti Andrei iqo. Ki
მერე მაინც გამიჩალიჩეს. აი მე მაგალითად შემილია რო აი რა შევკერავ მაგალითად კაბებს მივა. არა, შეკერვით ახლა მე არ ვიძახირო ხე. არა, ასე დავჯდები კი არა, დავხატავ და რაღაცა. შეიძლება დახატო, აი შე როგორც ჩავაცვამ, გავხდი არა? შე როგორც მოგწოს მაგალითად აი ქალი ჩაცმული, შეგიძლია ესე დახატო და მე რა სწხოვო დიზაინერსა შეგისრულოს ეს ყველაფერი. და თუ გახდილი ქალი უფრო მომწონს? მაგას მე თვითონ შევასრულებ რა თქმა უნდა დიზაინერი. რა თქმა დიზაინერი. ის სიმღერა მომეწონა თქვენი. ვახტანგ ჩეულიშვილს რომ მიუძღვენით. აგური, ტალახი. ბაიბე. ვრაც მაქსიმღერაზე მე ტანჯვა გადავიტანე მოკლედ, არც ეს სიტყვები სანამ გავტეხე კიც-კიც-კიც მაც ურიც ვიცი მე. ცოტა შურს. ის რომელი სიმღერა იყო შე რო ყვიროდი ძალიან მღერდაო? აა ის ის. თვარეო. თვარეო. ხო. კიც-კიც მაც ურიც ვერ დაიმა, კიც-კიც-კიც მაც ურიც. აი. და მე სამ დღეში გავტეხე. კიც-კიც მაც ურიც, კიც-კიც მაც ურიც. ხო, კიც-კიც-კიც მაც. კიც-კიც მაც ურიც ვიცი? ჰეი, თუ კიც-კიც-კიც მაც ურიც ვიცი? კიც-კიც-კიც მაც ურიც ვიცი? კიც-კიც-კიც მაც ურიც ვიცი? ჰეი. ოკეი. კიც-კიც-კიც სიმღერებს თქვენ თვითონ არჩევდით, ამას ვეკითხები ყველას. ერთობლივად. ერთობლივად. ხო, იმიტომ რომ ანრის პრინციპში დალიზე ვარგებდი, ანუ ჩვენ დუეტზე ასე იყო ყოველთვის, რომ ანუ რაც დალისთვის იქნებოდა. როგორც ცეკვებში შენზე და ჩემზე არგებდნენ ამ შემთხვევაში? კი, არგებდნენ, კი. არგებდნენ და რა ვიცი. კი. არგებდნენ და აგვაგეს ბოლოს. კი. კარგი. მე დარწმუნებული ვიყავი, რომ შენ აუცილებლად იმღერებდი ფრედი მერკურის, მაგრამ ეტყობა ვერ მიხვედი იქამდე. მე ვიცი რომ შენ და მე რა უნდა მემღერა ფრედი მერკურში? გიტარაზე დაუკრავ. არა, გიტარაზე დაკრა ნამდვილად არ შემიძლია. ნატო, გასწავლიდენ. გასწავლიდენ, დალი, კარგი, ფონოგრამაზე დაუკრავდი. ცოტას დაიხვევდი თმებს ასე და ბრაიან მეის ვიძე და გიტარაზე დაუკრავდი. საკმარისა ძალიან კარგი შოუები დავდგი ძალიან. კი, მე ძალიან გულშემატკივრა, მართლა გულშემატკივრა და მართლა შოუ. არა, მართლა საინტერესო წყვილი ვიყავით, იმიტომ რომ თან მითუმეტეს ბოლოს ხალხი ძალიან ხალისობდა. ძალიან ხალისობდა. მე განსაკუთრებით ხალისობდი ანრის კომენტარებზე. მე მოენატრებად ჩვენ კომენტარებს. ჟურნალს და მე სხვა შორის ჩემს კომენტარებზე ხალისობდი, როდესაც აი პრომოებში მეტყველებდი. კი, ძალიან არა. არა, ლაივშიც არ აკლებდი. პრომოს კიდე ამოიჭრი ანრი. ლაივში ხან დუტამ წამართვა მიკროფონი, ნუ იცი სადამდეა ჩემი ზღვარი, ამპლიტუდა ზრდილობის და იქ მე ხვით საგერგელი მეშლება და მთელი სასქეს ორგანოები რაც კი არსებობს დედამიწის ყველაფერი პირიდან აბუნდეს და ბი. არა. რაც კი არსებობს, ანუ რაც ჩვენ ვიცით, იმის გარდა კიდე არსებობს. არა, ნუ ეს ვინმეს უნდა გადაეღო? აღონ გახმოვანებით რა თქმა უნდა ჩვენი რეპეტიციები. აი იქ ხდებოდა თუ. რაც შორის რეპეტიციები გაცილებით საინტერესო და სახალისო იყო ვიდრე შემდეგ შოუ. დადიოდი რეპეტიციაზე. ცეკვის რეპეტიციაზე არ დადიოდი. არა, მაგრამ არ დავდიოდი. ახლა ჩემი პროფესია ცეკვა მეზარებოდა, ხა ჩემგან როგორ გამოვიდოდა? მეზარებოდა არ ქვია იმას. არ დავდიოდი. საწოლით მოქონდით. როგორ მარ მე რო ვიღაცის ზარმაცობა გამიკვირდება ცეკვა მე ამასთან შედარებით ვიყავი ფრედ ასტერი მონდომებით მაინც არა ხოიცი ამას ზედმეტ სახელს არა მაქო ზედმეტ სახელს არა რუსა მორჩილაძე ეძახის ამას სიცილის ანგელოზი ვისი სიცილის ანგელოზი სიცილის ანგელოზი მართლა როდის მეძახს თუ ეხა მოიგონე დალი ეხა მოიგონე მე არ მოვიგონე აბა კითხები დალი გეხვეწები ანგელოზებზე შთაბეჭდილებას ნუ წამიხთენ მე დარწმუნებული ვიყავი რომ შენ აუცილებლად იმღერებდი ფრედი მერკურის, მაგრამ ეტყობა ვერ მიხვედი იქამდე. მე ვიცი რომ შენ და მე რა უნდა მემღერა ფრედი მერკურში? გიტარაზე დაუკრავ. ანრი მისე მოიმატა წონაში რომ ჯოხაძე კი არა მორაძეა უკვე. ცოტა მოხდებს უკვე მომწონს ერთი წყვილი. ანი ჯაჯანიძე და გია ჯაჯანიძე. ო არა, ანი ჯაჯანიძე და ლედი გაგა პენსიაზე. ლედი გაგა პენსიაზე. ორი შე რატო გაიგდე ის კაცი რა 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 გინდა ჰა გითხრა რამე ისეთი თუ ნერვებზე აღშალო რაღაც შეეშალა რა
Martha საყვარელიც ყველა იყავით და ხალხი რა წერს ამ შოუზე ხო მე ვუკითხავ ხოლმე ჩი კომენტარები გაქვს ჩვენზე იწერებოდა ყველაზე ბევრი კომენტარი კი მაგრამ მე მაგ ყველაზე საღადაო კომენტარები იყო ჩვენ წვილზე აბა დაი მე მაგ ის რაც აი ნაკლება ცნობილია რა ოპა ანუ ხა რაც ყველა მიცის ხო არა მარტო თქვენზე სხვათა შორის ხო აი დავიწყოთ ანრი მისე მოიმატა წონაში რომ ჯოხაძე კი არა მორაძეა უკვე ბართალია კარგი. შემდეგი ნახე, ეს კონტრიძე ნიახური ხომ არ არის მეორედ რომ მოვიდა. ამას ალბათ რომ გულისხმობენ რომ წავიდა სამოქალაქო სექტორში და რომ დაბრუნდა ისე. აჰ, ყველაზე მაგარი. კონტრიძის დაბრუნებას როსტო დაებრუნებინათ. სად? მოიცა კონტრიძე ძალიან ობიექტიური ობიექტური ჟიმისა. როსტოს ფანია ვიღაცა და წერს რომ დააბრუნოს როსტო. კარგი რაშვაში კონტრიძე და როსტო, ну кай. Ну იმას როსტო უფრო მოწონს. კაი. ეხა კაცია და გუნებაა. გააგრძელე. გააგრძელე. თუ შეამჩნიეთ. აჰა. ზაზა ფაჩულიას ბოტასი უფრო გრძელია ვიდრე კონტრიძე. ნამდვილად ეს ზურაყიფშიძე რა კარგად გამოიყურება მრავალ წერტილი უი გიორგი ყოფილა და კიდევ ერთი დააბრუნეთ 53-ე სკოლის დირექტორი ინ ესე იგი ჩვენ მე და ანრი არ ვიცი თქვენ ხართ ის ტვინი როა წაღებული თქვენ ხართ 53-ე სკოლის დირექტორი მე თქვენ დიზაინერი მგონი ხართ და დიზაინერი როგორი ხარ? არის ის? დიზაინერი. აი, არის. მოდის ბიზნესის. მოდის ექსპერტი. ექსპერტი. ბოდიში, ყველა დიზაინერი ამ ქვეყანაში და თქვენც რო იყოთ რა, ერთ წუთი. არა, არ მინდა. კარგი. გადამცდაც. მეტი არაფერი არ იყო, იმაზე არ წერია არაფერი. აი, რელიგიურ დღესასწაულებზე ყოვებდნენ პროექტში ხალხ. არა, არა. ეხლა ნახე, ამას დავანებოთ თავი. თქვენ პირდაპირ აღდგომას გამოგვაგდეს. რა ვიცი? აღდგომას გამოვარდი. თქვენ არა აღდგომის მეორე დღეს, ორშაბათს. მეორე დღეს. ანუ მიცვალებულთა დღეს. ხო, წინა ტურში. ორი კვირის წინ, ხო? დატოვეს, აი დღესო ხარებაო და აი ეს ხო მარტო საქართველოს ქართულ ჟიურის დაემარდება. დღეს ხარებაა და მოდით ეს ორი წვილი დავტოთ, ცოტა საბრეგძელო ყანწი გამოიტანოთ და იღლებ. რა ხარება, რა შუაშია ორი ვარსკვლავი, ექვსი ვარსკვლავი. მაგრამ აი ჩვენ პირდაპირ მიცვალებულთა მოხსენიებს დღეს მოგიხსენიეთ. მოგიხსენიეთ. აცი. არა, არა, ეს ნამდვილად ის ორივე სურვილი იყო მე და ანრი სურვილი ესე. რო გავარნილიყავით? გასლაპარაკო, არა, მაგის ამბობ. ახლა ეგრეა და. მეგაპროექტებზე მინდა ვისაუბროთ. მეგაპროექტები. ძალიან ბევრი მეგაპროექტი არ არის საქართველოსში. ხო, რა ვიცი. ხო, იცი იმან გამოიკვლია აირაი და NDI რო არის კიდე. რა გამოიკვლია? აირაი, NDI, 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 აირაი და ესეთი ხო არის ძალიან ბევრი. კი, მაგალ. ხო, რო რამდენიმე წლის მერეო 20%-იო ქართველებისო იცხოვრებსო სოფლათო, 20% ქალაქად და 60% მეგაპროექტში. კი. რა გინდა კაცო ერთობა ხალხო? არა, ვიკითხე უბრალოდ რომ რა სიტყვით თქვენ, ბევრი მეგაპროექტი ხო არ არის თქო? იცი რა არის, მეგაპროექტი არ არის, მაგრამ ძალიან ბევრი ვარსკვლავია ამ პროექტებში. აჰა. და აი ცოტა რა ვიცი. ანუ შენ ამ პროექტს. ბევრი ვარსკვლავი რო ყავდეს საქართველოს რა ხ, ბევრი რა ხ. რომელი გინახავს ამ მეგაპროექტებით გავარსკვლავებული დალი ხო? არა, ეგ არა, მაგაში გეთახა. ყველაფერს ვარსკვლავი, ორი ვარსკვლავი ცეკვავენ ვარსკვლავები. ყველაფერში ვარსკვლავია, რა ვიცი. მართალი ხარ? მართალი ხარ, აი მაგასთან დაკავშირებით იწყება ემიგრანტებისთვის სამი პროექტი. რა? ქართველი ემიგრანტებისთვის სხვადასხვა ქვეყანაში. ვარსკვლავები, ვარსკვლავები რა ხსენეთ? კი ბატონო, იქაც ასე ეძახიან. რუსეთში დაათვრე ვარსკვლავი. საბერძნეთში მოუარე ვარსკვლავს. და ავსტრია იწყებს ქართველებისთვის პროექტს. გაქურდე ვარსკვლავი. ვაი. ყველაზე მეტი ქართველი თურმე ავსტრიაში ზის, ევროპის ციხეებში. მართლა? ხო.
Ան ջաջանիձը դա դիգակը պենսիա զվա։ Իք խոսը գամոցխադեմեն։ Մերատո մոնցոնս, իսի։ Խոցխադեմեն խոլմե։ Օթար դադի շուլի դամ զիարո դա շուլի սամբա ռագաց։ Ասա սխոպսե կավդի խոլմե როგორც წესი։ Ակրո։ Ակրո գամոցխադեմեն։ Գիա ջաջանիձը դա Անի ջաջանիձը ջաջաջա։ Ջաջաջա։ İz gogo gatxovda imis mere bavshi gaachi. Ki zalyan da meore sezonshit tsekvas. Meore sezonshit tsekvas. Vistan tsekvas, kho aritsi? Oy, vistan tsekvas, ar vits. Vigats varsklavtan, ar vits. Me ubralot, ai rakhan tsekoven varsklavebs shevekhet ertsats getqvit da am temaze davasrulot saubari me es zal chemtvis zalyan akhlo akhlobeli proekti, akh rogor sheileba me avgul shematkivrobde am proekts da ძალიან ბედნიერი ვარ და მიხარია რომ ზია ორველაშვილს ეღირსა ახალგაზრდა კაცთან ცეკვა ამ პროექტში. ხო, რო ისთან არის. ოთარ ტატიშვილის და კუზანოვის შემდეგ ცეკვავს რეპერია თიელი? თიელი მომღერალი. ახალგაზრდა ბიჭია და ეღირსა ამ გოგოს ბოლო-ბოლო არ ჩააკვდება ხალხს. დავით ეხა შენ. მაგრამ ძიმე არ იქნება მისთვის? Zimi arikneba, magram ახალგაზრდა დალიც აკვა. Rato, ხა ახალგაზრდა რა შენ რა ვერ ჩაუმტრიე ქიმები, თუ რა იყო? კი, მაგრამ მაგიტო ვამბობ რა, არა მე მქონდა, ასე ვთქვათ, სუნთქვის უკვალისობა მქონდა ხოლმე ცეკვის ბორო ბოლოს. კუზანოვს თავის გაკეთებული რაღაცები ძრებოდა. აი, ახლა გაჩდიმოდი კუზანოვს თავი. რავაცო და ეხა ეს გოგო ერთხელ ხომ უნდა გაიხაროს, კაცო. შენ არიცოდი ხო რომ ესეთი გათახსირებული ადამიანი ვიყავი? დიენა კაკა. ჩემ მეგობრებს დღეს ის არაქვი რაღაც. უზანოვი ჩემი მეგობარია, კოლეგაა ჩემ. უზანოვი ჩემ მეგობარია და მე ფაქტი ჩემ. გადაცემის მე ხომ მიდის იმასთან იკეთებს თავზე წესრიგებს მე მოდის. ნუ გეშ. მე თქვენზე ამბობს? არა კაცო, რა მოხდა მე? ახერ უნდა ჩამოთხელებულია. ხო. ჩემ მეგობარია უზანოვი, მაგრამ ახლა ასაკოვანია ჩემსავით, რა ვქნა? დაგცხა ხო ხედავდა, გაიხადე ხელთათვანე. არ დაგცხა. ძალიან საინტერესო რუბრიკა გამოვიდა, რუბრიკა რომელსაც ტიერი ანრი ჯოხაძე და სალვადორ დალი ჩიტალაძე ერქვა. და სტუმრად ყავდა უშვენიერესი, ულამაზესი, უნიჭიერესი დალი ჩიტალაძე და ასევე შვენიერი საყვარელი მსუქანი ჩემი მეგობარი. რატო ვარ მსუქანი კაცო, რა რატო? საყვარელს რატო არ აპროტესტებ? ა? ო! დალი და ანრი, დიდი მადლობა. Thank you.